ჩვენ ხო ვიყოფებით კომისიის პოზიციებს. 1993 წლის 15 ივლისი. ჯავაღონიანი ვასილი სასული. თქვენ? ეგემე დიმიტრი ხიფიანი. თქვენ? ლექტანი ლილა კოდვა. ეხლა ისე ხარ თუ შეიძლება ეგ რამდენი ხანი ხარ თქვენ პირადად? პირველი დღიდანვე. თქვენ? მე თვითონ ახავარი აქ ვარ. აქაურები არ ახლა. აქაურები ვარ ყველა, მაგრამ მე ვიყავ სამედიცინო ასეულში, მანამდე და აქეთ გადმოვედი. ახლა თქვენთან ავიღებ, მაშინ ჯობია თქვენ ეგრევე რანაირად ის მიიღება. ესე იგი, აი წინა ხაზზე იმყოფებით. ახლა მითხარით, აი რამდენი თქვა თვითონ შეტევა არის ხოლმე, მაშინ ძალიან ბევრი დაჭრილები შემოყავ, თქვა და როგორ სიტუაციაა ეს? რა თქმა უნდა, დაჭრილები ბევრი არის, როცა შემოტევებია მაშინ იანვარში, მარტში და ეხლაც რო იყო შემოტევა 3-ში, 4-ში. და გვეხდება მუშაობა დაბომბვის ქვეშ. როცა ასეთი ხებულობთ, რაც მაქსიმუმია ყველაფერს ვაკეთებთ, ხოდა მე გადავყავს სამომწყობები. წამლები გვაქვს, მაგრამ არა საჭირო რაოდენობით, ანალგეტიკები და ეს მაქსიგანები და ისინი ნაკლებად აგვაქვს. და და ეს კიდე ნაკლებად გვაძლევენ. ნარკოტიკებს კიდე ნაკლებად გვაძლევენ. ერთი ის მითხარით და აი არ გიჭირთ, ახლა სამი როგორც მეხვდა, სამი ადამიანი ხართ, თუ მეტი ხართ? დიახ. ნუ გაჭირებით ახლა რა ვთქვა, როგორც არ გვიჭირს, მაგრამ რაც უნდა გთავს ვართობთ. ხოდა ვაკეთებთ ყველაფერს. აი ხა მითხარით, გადაყვანა როგორ ხდება აქედან დაჭრილების ეს ხუპრიდი ფრონტის ხაზზე? მე მოგახსენე ჯერ ერთი მინდა ძალიან დიდი მადლობა გადავუხადო ეგრე სამედიცინო ასეულის მებრძოლებს. ევროპული კობრა ჩვენი ბრიგადის, რომელიც აწარმოებდა აი ამ საბრძოლო მოქმედების დროს დაჭრილების ევაკუაციას. ერთი რამ კიდევ მინდა დიდი მადლობა გადავუხადო ბატონ დავით ვარნაბიშვილს. ეს არის პირველი საავადმყოფოს, არამენტის საავადმყოფოს მთავარი ექიმის მოადგილე, რომელმაც ძალიან დიდი პატივისცემა ჩვენი ბატალიონის მებრძოლებს დაჭრილებს და ყველანაირ ყურადღებას აქცევს მათ. შეიძლება კიდევ ერთი ბატონი ერეკლი მენაღარაშვილის საყურადღებოდაც თქვა, ჩვენ გქონდა შეხვედრა ერთხელ. რომელიც ცოტა მეტი ყურადღება ჭირდება წინახას. თუ შეიძლება პირდაპირ ბატალიონის წარმომადგენელი ჩავიდეს თბილისში და წამოიღოს იგივე გადასახული მასალა. იგივე წამლები ქრონიკული ავადმყოფების სამკურნალოდ, ბევრი ბიჭი აქედან არ მედის. ბევრი არის ჩამოსაწერი ისეთი რომ დაავადდა ამ პირობებში და დღეს ჭირდება მკურნალობა ელემენტარული. როგორც ხალხთან მონომბრძანა, კიბლის გამაყუჩებელი ხო არ არის და არ არის. შეიძლება 5-6 ამპულა თვეში მივიღოთ, მაგრამ ბრძოლის დროს ალბათ ყველა სიზმის რო ჭირდება მეტად მეტი. ანუ თქვენ აი ამ რაიონში ცხოვრობდით ადრე? მე ცხოვრობდი აქვე რაიონში და აქ არის გუმისის საიქიმო ამბულატორია, იქ მუშაობ 59 წლიდან ფერშლად. თქვენ თქვით? არა, ამჟამად ვთქვით, ყველაფერი რაც საჭირო იყო ვთქვით და ერთადერთი კიდევ ერთი იმის იმედი მაქვს, რომ მივაქცევენ ყურადღებას თბილისიდან და აი ეს იქნება მომარაგების ამბავი გადაწყვეტილი და ვინც აქ ვართ ყველანაირ ისე საშუალებას გამოძებნით რომ გამოვიყენოთ ნორმალურად ჩვენ ბიჭებს დავახმაროთ ყველაფერი. ერთი ის მითხარით, აი ამ მთელ ამ სიგრძეზე გომისტის ფრონტის თქვენ სამი ხართ მარტო? ნუ მთელ სიგრძეზე არა, აქედან ზღვიდან ხიდამდე. კარგი, მადლობთ. ხო ხართ ხაბრინ ნამისათქმელი? ჩემი ისქენება რომ ჩვენ დაჭრილი ბიჭები რომელიც ხალხის წანან თბილისში ყველა დაგვიბრუნდნენ ჯანსაღი. ამაზე არაერთხელ ვიტყვა უკვე ყველამ და ალბათ ყველა მე როგორც გავიგე სამედიცინო ახსენეთ ბიჭო ძალიან არა სტიგმა შეიძლება ფიზარნე არა ხარი დაგა არა ეს მე ხოლმე ვიტყვა აა შეიძლება ყოдай აგებოდი ისე არა, უნდა დააბრუნოთ ყველა. არა, ამას რომ მივალ, შეგაცენ, ხა. ყველა და დააბრუნოთ. აბა რა გიზა, ჩინეთი ორი მოსულწენ. იეს ამას. აი, ხუიებ ზარო, იყო ყველაფერი. ბიჭებო, ხუიები ახლა ყველაფერი ნებია, ყველა თავსა ყველა. აკეების ხოდა მოიძა. აკეების აქვს ცოტა, აკეების. არა, ყველა თავსა ყველა. არა, მერეს ვინათ